სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ჩაატარა საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის 2014 წლის ფინანსური ანგარიშგების აუდიტი. მოპოვებული აუდიტორული მტკიცებულებების საკმარისი და შესაფერისია პირობითი აუდიტორული მოსაზრების გამოსათქმელად საჭირო საფუძვლის შესაქმნელად. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ბუღალტრული აღრიცხვის ცალკეული მუხლების 2014 წლის საწყისი და საბოლოო ნაშთები არსებითი თანხებით არ ედრება 2014 წლის ბალანსის შესაბამისი მუხლების საწყის და საბოლოო ნაშთებს. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არსებობს 2007 წლიდან 2011 წლამდე პერიოდის მივლინების მუხლით შესრულებულ ოპერაციებთან დაკავშირებული მოუწესრიგებელი, არასისტემატიზირებული და ბუღალტრულად აღურიცხავი პირველადი დოკუმენტაცია. ამასთან 2012 წელს ბუღალტრული ანგარიშები არ იქნა დროულად შედგენილი და არ განხორციელდა პირველადი დოკუმენტაციის სისტემატიზირება 1,60,600 ლარის მივლინების მუხლით შესრულებულ ოპერაციებზე. აღნიშნული საკითხი გამოვლინდა პრეზიდენტის ადმინისტრაციის 2011-2013 წლების ფინანსური და შესაბამისობის აუდიტითაც და გაიცა შესაბამისი რეკომენდაცია. ადმინისტრაციის ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებით 2014 წლის 20 ნოემბრიდან დაწყებულია და მიმდინარეობს სამუშაოები მივლინების მუხლით შესრულებულ ოპერაციებთან დაკავშირებული ბუღალტრულად აღურიცხავი პირველადი დოკუმენტაციის დალაგების, დამუშავებისა და ბუღალტრული რეგისტრში შესაბამისი გატარებით დარეგისტრირების მიზნით. 2014 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით მივლინების მუხლით რიცხული 3,830,800 ლარის დებიტორული დავალიანებიდან 1,420,500 ლარზე ვერ დგინდება ანგარიშვალდებული პირები, ხოლო დანარჩენ 2,410,300 ლარზე დებიტორული დავალიანების სისრულე და სიზუსტე. 2014 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით ვალდებულებები მივლინებით ქვეყნის შიგნით მუხლზე ირიცხება 627,400 ლარის ანგარიშვალდებული პირების მიხედვით გაუშიფრავი კრედიტორული დავალიანების ნაშთი. ვალდებულებების სინთეზური აღრიცხვის ანგარიშზე ბუღალტრული აღრიცხვის მონაცემებით 2014 წლის დასაწყისში სადებეტო ნაშთად აღრიცხულია 125,700 ლარი, ხოლო საბოლოო ნაშთად 125,500 ლარი, რითაც დარღვეულია ბიუჯეტების დაფინანსებაზე მყოფი ორგანიზაციების ბუღალტრული აღრიცხვის შესახებ ფინანსთა მინისტრის ბრძანებით დამტკიცებული ინსტრუქციის მოთხოვნები.